დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ვახოსანაიას ამბებს დღის 2 საათზე კიდევ ერთი ქართული საფეხბურთო კლუბის წარუმატებელი გამოსვლა თბილისის დინამომ ზაგრების დინამოსთან მეორე მატჩით წააგო და ჩემპიონთა ლიგას გამოემშვიდობა თბილისელებს კიდევ რჩება შანსი ევროპა ლიგაზე მოსახვედრად მანამდე პირველსავე საკვალიფიკაციო ეტაპზე გამოვარდა ყველა დანარჩენი ქართული გუნდი რა შეიცვალა ქართულ ფეხბურთში და აქვს თუ არა სპორტის ამ სახეობას წარმატების პერსპექტივა განვითარების ინფორმით როგორცაც დღეს ვადევნებთ თვალყურს ჩვენი სტუმრები არიან სანდრო ცნობილაძე და ლევან სალუკაძე ჟურნალისტები მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის ლევან მოდი დავიწყოთ დინამოზე საუბარი უშუალოდ გარკვეული იმედი მიუხედავად იმისა რომ 2-0 ჰქონდა წაგებული პირველი თამაში მაინც არსებობდა რა იყო გუშინდელი წარუმატებლობის თავარი მიზეზი კონკრეტულად გუშინდელი თამაშის ვაღო პირველ რიგში მე ვიტყვი რომ ბოლო პერიოდია იცით რომ აი ვიტალი დარასელის ტურნირიდან მოყოლებული მე დინამოსთან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს გარკვეული კონსულტაციები ხოვა ბატონმა რომან ფიფიამ და მე სიამოვნებით ჩემ კომპეტენციის ფარგლებში ამას ვაკეთებ და ამიტომ ეს იმიტომ ვთქვი რომ შიგნიდან სამზარეულოდან უყურებდი ამ ყველაფერს ევროთასებსაც მართლაც იყო იმედები და ჩემი აზრით მთავარი ჩვენი შანსები ჩვენ დავკარგეთ ზაგრებულ მატჩში იმიტომ რომ მოულოდნელობის ეფექტი ხორვატული კლუბისა სწორედ იქნა კარგად გამოყენებული პირველი 35-40 წუთის მანძილზე როცა თამაშს მთლიანად დინამო აკონტროლებდა ვერ გამოვიყენეთ ჩვენი შანსები რაც მოგვეცა მე ზაგრებელების კლასია თუ ჭრწნელთა დაპირისპირებაში ამ შემთხვევაში კრანჩარის უპირატესობა იარაბეგზე იქნა გამოყენებული ორგოლად და მეორე ტაიმშიც არაერთი მომენტი თუნდაც გელაშვილის თუნდაც ბოლოს მეკარე ედუარდოს ბრწყინვალე სეივი ჯიღაურის დარტყმის შემდეგ რა თქმა უნდა შანსებს გვიზდიდა 2-0 იყო შედეგი აი მე როგორ გითხრათ ახლა სანდროსაც გითხრავ ზაგრების დინამომ ჩემპიონთა ლიგაზე არსენალს რომ მოუგო სახში 2-0 იტყვი რომ გინდა თუ არა არსენალი გავა რა თქმა უნდა 2-0 ისეთი შედეგია რომ ძნელი ამოსაღებია თუმცა იმედით ჩვენ ვიყავით გუშინდელმა თამაშმა მე მგონი ბიჭებს თავდადებას არ უკარგავ რა თქმა უნდა ყველაფერი გააკეთა მე შორს ვარ იმ აზრისგან როცა ცუდი შედეგი დადგება და პირდაპირ იწყება რომ აი მეტი არ მოინდომეს და ეს ასე არ არის ნამდვილად მეკარის შეცდომას ვხედავ გოლში, იმიტომ რომ გუშინ მთელი ღამის მანძილზე ვახვევდი და თუ დააკვირდებით გოლის დროს, კი იყო რიკოშეტი, მაგრამ რიკოშეტამდეც ბურთი მიდიოდა მარჯვენა კუთხეში, რომელიც უნდა დაეკეტა მეკარეს და ორნაბის ჩაკეთებს არასწორი მიმართულებით ეს გამოჩნდა. რა თქმა უნდა ამ გოლმა წესით საერთოდ უნდა მოეშალა, იმიტომ რომ 4 გოლი ქონდა გასატანი, იბრძოლეს პირველი ტაიმი, მეორე შედარებით ცუდად. გადავედით ევროპის ლიგაზე, რა ვიცი. აი, საინტერესოა ერთ საკითხზე შედის შეხედულება. ზაგრების დინამო გამოჩნდა თამაშით დაამტკიცა, რომ მან გაიარა დინამოს ეტაპი და ის გააგრძელებს ჩემპიონთა ლიგაზე ასპარეზობს, მაგრამ თბილისის დინამო საქართველოს ნომერ 1 გუნდი. რა დონის გუნდი გვყავს ჩვენ რაზე შეგვიძლია გქონდეს ამბიცია ხომ რომ არ იყოს რაღაც გადაჭარბებული მოლოდინი ან ნიჰილიზმში გადავარდნა ასევე გადაჭარბებული აი ნიჰილიზმში გადავარდნაცა დაკავშირებით მე ასეთი მოსაზრება მაქვს რომ ბატონი რომან ფიფია ეხა რომელიც არიშურებს თანხებს ენერგიას და აკეთებს ყველაფერს დინამოს ასე ვთქვათ ძველი დიდების დასაბრუნებლად და ძველი დიდების დაბრუნება ხა თასის აღება ნამდვილად არ არის ჯგუფში მოხვედრა ხო ჩემპიონთა ლიგის ჯგუფში მოხვედრა იყო მთავარი ამოცანა ამას ყოველთვის ხაზს უსვავდა მე ხა მთავარი კლუბის მისია და ამას კლუბის პრეზიდენტიც ხშირად იმეორებს პრესასთან არის აი ყველა საუბრობთ ბავშვთა ფეხბურთიდან უნდა დავიწყოთ ბავშვთა ფეხბურთიდან უნდა დავიწყოთ ხო თანხმდებით ამაზე 25 წელია ყველა ამას ლაპარაკობს და არ დავიწყეთ არასდროს ამ ბავშვთა ფეხბურთიდან აი ამ კაცმა დაიწყო ამ აკადემიიდან და პირველი მოსავალი ასე ვთქვათ ჯერ არ მოსულა აკადემიიდან პირველი მოსავალი არის თაობა აი რომელმაც დარასელის ტურნირზე ალკმართან ფინალი წააგო ღირსეულ ბრძოლაში მე მგონია რომ თავარი ახლა კლუბის როგორც ზაგრების დინამო როგორც სხვა ეგეთი გუნდები ხო უნდა მოვიდეს თაობა ხო ხედავთ აგერ ჩორიჩი ყავთ ეგერ პიაცა გაყიდეს 22 მილიონად აგერ როგით 15 მილიონად ფასობს ანუ შესაბამისად რა მაგთანხებზე თუ არა ჩვენ უნდა წამოვიყვანოთ ის თაობა რომელიც გახდება ძირითადი ბირთვი და მე მთავარი ნიჰილიზმი ახსენე მე არ მინდა რომ ნიჰილიზმი და ესეთი შეგრძნება გაუჩნდეს კლუბის პრეზიდენტს იმიტომ რომ ჩვენ ახლა თუ მაგას ხელი ჩავაქნევინეთ ამ ყველაფერზე, ხო? მე მგონი ქართული არ მარტო დინამო, ქართული ფეხბურთი ძალიან უკან გასაგებია, სანდრო, აი შენი დასკვნები
ზაგრებთან ამ ორმაჩიანი პერიპეტიების შემდეგ რა დასკვნები გამოიტანე დინამოსთან დაკავშირებით კონკრეტულად და ამ შეხვედრებში რა იყო სუსტი წერტილი თბილისის დინამოს? მოდი დავიწყოთ თავიდან, ლევანმა ახსენა და ეს ასეც იყო, მიზანი იყო დასახული ჩემპიონთა ლიგის ჯგუფი, ხო? მე არ მგონია რომ ეს აი ამ დღევანდელი გადმოსახედიდან რო ვილაპარაკოთ, თვალთ ადეკვატური არ მეჩვენება, რომ ეს იმიტომ რომ თუ კლუბი უსახავს მიზანს, მწვრთნელი იქნება ეს თუ ვინ ფეხბურთელი თუ ასე შემდეგ და ეს მიზანი ვერ სრულდება, მაშინ მე ადეკვატურად გამოდის ის ამბავი, რომ შენ უნდა გათავისუფლდე, კლუბი უნდა გათავისუფლდეს იმ ადამიანებისგან, რომლებიც ამ მიზანს ვერ ასრულებენ, ხო? ამიტომ მე ცოტა გადაჭარბებული მგონია. თავად მიზანი იყო გადაჭარბებული. მიზანი ამ რესურსით მგონია მიზანი თავად გადაჭარბებული. გეთერს გავიცაუბრობდით მე და ლევანი და შესაბამისად ამ შემთხვევაში მოდი ესე დავალაგოთ კიდე ეს ამბავი რა. კლუბის პრეზიდენტი გამოდის გარკვეულ X თანხას და იგი არ უნდა ერეოდეს არც საკადრო პოლიტიკაში, ანუ ფეხბურთელის მოყვანას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ან დაუშვათ ეს ფეხბურთელი არ ვარ გადა ეს არა, ეს მაგის საქმე არ არის, მაგის საქმე არის, რომ იმ ადამიანებმა, ვისაც ამის გადაწყვეტა ეკუთვნის, მას მიაწოდონ სწორი და ადეკვატური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ესა და ეს ადამიანები გვჭირდება იმისთვის, რომ ეს დღეს ასე არ ხდება თბილისის არა, ასე ხდება, მაგას ვიძახი. აქედან გამომდინარე, ხო? ანუ პრეზიდენტი არ ერევა აქცენტი იმაზე, რომ რომან ფიფიამ როგორ ვერ გააკეთა გუნდი, ხო და რატო არის ესე ცუდი სატრანსფერო პოლიტიკა დინამოში, ხო? ყველა წაგებული ევროტურნირის თამაშის მერე, რაუნდის მერე იწყება ხოლმე ეს. მაშინ ასე უნდა დავსვათ საკითხი. რომან ფიფიამ გაიღო თუ არა იმდენი თანხა, რომ ამ მიზნის მისაღწევად ეს საკმარისი ყოფილიყო და ამ შუარგოლმა, რომელსაც სელექცია ევალება, მოაკართვა თუ არა თავი ამ ყველას. როდესაც მოდიხარ გუნდში, შენ ხო არ მიდიხარ იქ სახარის უდაბნოში, შენ ხო პირობა იცი, რა პირობას გიყენებენ და მათ შორის იცი ის პირობაც, რომ მე აი ამას ხარჯავ და შენ გისახავ ამ ამოცანას, ხო? შენ ან თანხმდები ამ ამბავზე, ან არ თანხმდები. ეს რაც შეეხება კლუბის მოწყობას, მე ასე წარმომიდგენია ამ შემთხვევაში ეს ამბავი რა. ეხლა რაც შეეხება წმინდა საფეხბურთო საკითხს რა. ძალიან დიდი პატივისცემის და მიუხედავად სლოვაკური ფეხბურთისადმი მე დავინახე რომ ზლატკო კრანჩარმა ზაგრების დინამომ ჩვენ მოგვიგო 3-0 ზლატკო კრანჩარმა იურაი იარაბეკს მოუგო კიდევ უფრო დიდი ანგარიშით და რატომ ეხლა ამას შევეცდები რომ ძალიან მოკლედ და კონკრეტულად ახსნა. პირველი თამაში ახსენა ლევანმა, პირველი თამაში 35 წუთი მართლა იყო ის რაც დაუშვათ შეიძლებოდა რომ ჩვენ ჩაგვეთვალა დადებითად და ეს ასეც იქნებოდა, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ეს ამბავი არ ექნებოდა ზლატკო კრანჩარს, მე როგორც დავინახე წინასწარ გათვლილი, იმიტომ რომ აპრიორი სქემა რომელთა ზაგრების დინამო თამაშობდა ზაგრებში 3 ცენტრალური მცველი 2 გამქცევი ფლანგებზე ფეხბურთელი, ანუ 3-5-2 მოდი ესე მარტივად ვთქვა რა. ითვალისწინებს იმ ამბავს, რომ შენი მეტოქე გუნდი ცდილობს რომ დაგჭეგროს სისწრაფეების, სწრაფი ბურთის ამოტანის, აი ამ ფლანგის ფეხბურთელებიდან გამომდინარე, ხარჯზე რაც ზაგრების დინამოს გამოუვიდა. ხო, ანუ რა დაუპირისპირეთ ჩვენ, ხო, ზაგრების დინამოს. პრაქტიკულად გამოვიდა ისე, რომ პირველი 35 წუთი ვეთამაში კარგად, მერე როდესაც ტაიმის ბოლო დგება, როდესაც კონცენტრაცია იკარგება, როდესაც ფიზიკური ძალები უკვე აღარ არის იმ დონეზე, რა დონეზეც ეს ძალები აქვს ფეხბურთელებს პირველი 5-10-15 წუთის მანძილზე და 0-ით შენარჩუნებაზე უკვე იწყებ რეალურად ფიქრს, ამ დროს შენ გეპარება 2 კონტრშეტევა. რაც იყო ჩემი აზრით ზაგრების დინამოს გათვლა. ეს პირველ თამაშში ხო, მეორე თამაში ნახეთ აბსოლუტურად სხვა ზაგრების დინამო. რომელმაც ძალიან მკაცრად ითამაშა 4 მცველი თუგან, ხო, ასევე 4 ყავდა ნახევარმცველი და თქვა კიდეც კრანჩარმა რომ მე მოვიგე ეს თამაში ნახევარდაცვაში. 4 მცველი, 4 ნახევარმცველი, როდესაც დინამო ბურთს იღებდა, ამ 4 ნახევარმცველიდან ერთი ავტომატურ რეჟიმში ხდებოდა საყრდენი, ანუ ამას კიდევ ერთი მცველი, მაგრამ ალბათ მოისპო ყველანაირი ალბათ ამ სწრაფ გოლსაც უდიდესი გავლენა ჰქონდა თამაშზე. ეს სწრაფი გოლის ამბავი იმდენი ხანია მესმის და იმდენი ხანია ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ერთი პერიოდი იყო, რომ ნაკრები ვერ ატარებს ამხანაგურ თამაშს, იმიტომ რომ არავინ არ გვეთამაშება და მეორე ეგრეთ წოდებული ჭყალებში გაправება იყო, რომ გაუშვით სწრაფი გოლი. აი ეს სწრაფი გოლის ფაქტორი სწრაფი გოლი ან პირველი ტაიმის ბოლოს ხო, ან პირველი ტაიმის ბოლოს გაუშვით ყოველთვის შეიძლება. ანუ ეს მოდი აღარ გამოგვადგება და მე მაგიტო ამ შემთხვევაში მაგიტო ვლაპარაკობ და ზუსტად ვიცი რომ ლევანის დამეთანხმება მამაში ესეთი გაправებები უკვე ჩაბარდა 90-იან წლებში და მეც ლევანმაც შენს ეს ყველაფერი მოვისმინეთ არა ერთხელ მოვისმინეთ 100-ჯერ და 1000-ჯერ რომ ეს სწრაფმა გოლმა დაგვიგო. კი ბატონო, აი ლევან აქ მიზანზე და საშუალებაზე იყო ლაპარაკი, ხო? აი ამაზე რას გვეტყვით, სად არის
დინამოს სუსტი წერტილი. გეტყვით. ეხლა მე რაც შეიძლება სანდროს დავეთანხმები აბსოლუტურად გუნდის სქემაში პრეზიდენტი არ არის კარგი როცა ეუბნება რომ შენ ეს ფეხბურთელი გინდა, არა მე ამას გიყიდი. ეს არის მწვრთნელი თუ არ უნდა ეს ფეხბურთელი, ხო? იმას ძალით ვერ მოუყვანდა. თუ უნდა და არ უყიდი ყოველთვის სიტყვის რომ აი მე მინდოდა კურიე, რო არ მიყიდე კურიე გაიტანდა 3 გოლსაც სინამდვილეში არ მოხდა. შესაბამისად ეს პასუხისგებლობა გარკვეულ ადამიანებს ექნება და ეს ბატონმა რომამ თვითონ იცის ვის რა ექნება. უბრალოდ მე ვიცი ასეთი აი მიზანის და ამ ყველაფრის შეფასება რომ რომამ პიპიამ თქვა რომ თავის გადაწყვეტილებებს და ის გამოაცხადებს ბუნებრივია ეს ასეც უნდა იყოს ევროპა ლიგის აი იმ დარჩენილი 2 მატჩის შემდეგ ხა რთულია ხო ეხა რაღაც კარდინალური გადაწყვეტილებები მიიღო იმიტომ რომ ეს შენი სიტყვები ნიშნავს რომ ცვლილებები მოსალოდნელია ჩემი ვარაუდით მოსალოდნელია და მე ვხედავ რომ არ მინდა წინასა კიდევ ერთხელ ამბობ ამებზე ვისაუბრო იმიტომ რომ მოგესალმებით დარჩენილია თამაში და მე უსურვებ ამ თაობის ამ ფორმაციის დინამოს თავისუფლებიან სპორტულ ხელმძღვანელებიან ფეხბურთელებიან და პირველ რიგში იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს დინამო არის აი როგორც დედაქალაქია აი დედა გუნდია საქართველოსი ხო რო არ გიყვარდეს რო გაუბრაზდე მას მაგრამ აი ცვლილებების შემთხვევაში რომელიც თქვათ შესაძლოა რომ იყოს შედეგიდან გამომდინარე ცვლილებებიც რა თქმა უნდა რაღაც რომ იცვლება ხედავ თუ არა ამ გაქვს თუ არა ინფორმაცია გეგმაზე რა მიმართულებით უნდა შეიცვალოს ხო რაღაც არ მოგწონს რაღაცას შედეგს ვერ მივახციეთ მაგრამ გვაქვს თუ არა რესურსი ისე შევცვალოთ რომ სხვა შედეგი მივიღოთ რა თქმა უნდა ეხლა ვახო ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ კიდევ ერთხელ განმეორდები რომ ბავშვთა ფეხბურთი იქიდან უნდა დავიწყოთ ახალგაზრდები მაგრამ რატომღაც მე მოვითხოვთ შედეგს დღესვე ხო მე ვფიქრობ რომ დინამოს თავარი სტრატეგია დღეს უნდა აეწყოს ძლიერი აკადემიის ფონზე გაზრდილი თაობების და თუ არ იქნება მომავალ წელს ევროთასებზე შედეგი ხო ისეთნაირად უნდა იმუშაოს გუნდს თუნდაც არაპოპულარული იყოს ეს გადაწყვეტილება ხო საბოლოო ჯამში ჩვენ ახლა 25 წელი სულ არაპოპულარული შედეგები გვაქვს და ჯობია გადაწყვეტილება იყოს თითქოს არამოსაწონი და 3 წელიწადში იქნება თუ 4 წელიწადში უკეთესი შედეგი დადგეს ვახო იმიტომ რომ შეუძლებელია ყველა ეს გუნდი აი ზაგრების დინამოს აკადემიის დირექტორი არის ივო შუშაკი სხვათა შორის ჩემი დიდი მეგობარი რომელიც მყავდა მიყვანილი დინამოს ბაზაზე და არ ვიცი ხა ის კაცია შინაურია და ხა ჩემ მოსაფერებლად არის თქვა სუპერ ევროპა იძახა და თქვა რომ ჩემი გული დატოვებული მაქვს მე ნახევარი დინამოშიო და ეს აკადემია რო ნახეო აუცახცახ და სიხარულით ხდება ანუ მოდი შევთანხმდით როგორც ავსტრიულმა ფეხბურთმა ბელგიურმა თავის დროზე პორტუგალიურმა სანდრო მიცი ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია დაიწყო რაღაც ეტაპიდან ხო გაზარ გერმანულ ფეხბურთში რამხელა ჩავარდნა იყო და ბავშვთა ფეხბურთიდან წამოვიდა იგივე კლუბებში თუ დააკვირდებით რაღაც კლუბში ხანდახან ჩავარდნა მაგრამ მე იქ თაობას შეკრიბავენ სწორი მუშაობები წამოვიდა რამდენიმე წელიწადში არის ეგრე არ მოდიან ეს ხორვატები საიდან მოდიან მე მინდა სანდროსაც ვკითხო სანდრო აი ძალიან საინტერესო იყო ეს საკვალიფიკაციო ეტაპები იმით რომ რაღაცნაირად თითქოს რეგიონის სურათიც გამოჩნდა ხო ჩვენს კლუბებს მოუწია თამაში სომხურ კლუბთან აზერბაიჯანულ კლუბთან აი თუნდაც რეგიონის მასშტაბით სად ვართ აი რას გვეტყვი რა დასკვნა გამოიტანე რა დონეზეა საერთოდ დღეს ქართული საფეხბურთო საკლუბო დონე როგორია მოდი როგორ შევხედავთ იცი მე ამ ამბავს მე დედამიწის ზურგზე ვერავინ არ დამაჯერებს რომ ძველი პოსტსაბჭოთა სივრცე რო ავიღოთ ქართველებზე კარგად ხო ნიჭის თვალსაზრისით ფეხბურთს ვინმე კარგად უკეთესად თამაშობს უკეთესად რასაც ისინი აკეთებენ ახლა თუ მაინც აზერბაიჯანულ კლუბებზე ვილაპარაკებთ ეს არის განუსაზღვრელი რაოდენობის ქართულ კლუბებთან შედარებით განუსაზღვრელი რაოდენობის ფული რომელიც აქვს აზერბაიჯანულ კლუბებს და ეს ფული იხარჯება და იგივე ყაზახურებს ხო რამდენად სწორად იხარჯება ამის მაგალითი გვაქვს ანუ რა მინდა რო თქვა რომ ვერ დაიკვეხნის ვერც აზერბაიჯანი და ვერც ყაზახეთი იმ ურიცხვი დაუშვათ საფეხბურთო მენეჯერებით რომლებიც კერძო კლუბებში არიან დასაქმებულები და ისინი სწორად მუშაობენ მაგრამ რამდენადაც ჩანს რაღაცა გარკვეული დონე იქ მაგრამ აი მოდი ნახოთ კუთხით არის გვიგებენ ეს ერთი ხო ანუ გვიგებს ორგანიზაცია ანუ არის რაღაც ჩემპიონს მოუგეთ არის კი ბატონო მაგრამ აი გორის დილამ წააგო ხო აი ნახეთ
რა მინდა გავარკვიო სანდრო რაღაც სისუსტეები და სიძლიერე ყველა ქვეყნის ფეხბურთს შეიძლება კონდეს ხო აი ჩვენი სისუსტე და სიძლიერე რაში მდგომარეობს თუ კი ვთქვათ ჩვენ თამაშობთ ყველაზე კარგად ჩვენ თამაშობთ თქვა ჩვენს მეზობლებზე კარგად ისინი რაღაცა სხვანაირად გეგმავენ და ისინი ჩვენ გვიგებენ ხო იმიტომ რომ ანუ მაგას ვიძახი რა ანუ შესაბამისად სტრუქტურა გამართული რომელიც ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ განათლებულ ადამიანებს კლუბში, როდესაც კერძო კლუბი, როდესაც არ ჩვენ ვიძახით რომ კერძო უნდა იყოს ყველა კლუბი. დაუშვათ, ავიღოთ ეგეთი მაგალითი, ძალიან გინდა შენ გაქვს ძალიან დიდი ფული და ძალიან გინდა რომ საფეხბურთო კლუბი გყავდეს. და გჭირდება კადრი, მინიმუმ რო თქვა სპორტული დირექტორი. სად არის ეს კადრი? ხო? ანუ შენ უნდა ეს კადრი ან შენით გაზარდო, მას შემდეგ რაც ამ კლუბს იყიდი, იმიტომ რომ რეალურად ეგეთ კადრი არ არსებობს, ხო? ან გაუშვა მოამზად. ეს ისეთივე საგანი არის, როგორც არის მაგალითად მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკა, ხო? ისწავლება ეს ყველაფერი. და თუ ჩვენ არ ვასწავლეთ დღეს თანამედროვე ფეხბურთის მოთხოვნა უკვე, ხო, ის კი აღარ არის რომ მაგალითად იმ დღეს ვიზახდი ანტონიო კონტე, ჯორჯო კიელინის იმას კი ვეღარ ასწავლეს ბურთი როგორ უნდა გააჩეროს. ანტონიო კონტემ უნდა კონკრეტულ ფეხბურთელს მისცეს ზუსტად ის დავალება, რომელიც ამ ფეხბურთელს უნდა შეასრულოს და პლუს უნდა იყოს მოტივატორი ამ მოთამაშეზე. დასაგურელი აქ არჩება დრო რაღაც ელემენტარული საკითხების სასწავლებლად. ხო, ზუსტად იგივე არის. კლუბის გამართული სტრუქტურა ნიშნავს იმას, რომ იქ დასაქმებული ხალხი არიან თავისი საქმის პროფესიონალები. ამის ხარჯზე ჩვენ კლუბებში ახლა დინამოზე ლევანმა ილაპარაკა, შენც ილაპარაკე, მაგრამ მარტო დინამო არ არის ქართული ფეხბურთი, ხო? სამწუხარო. რა ხდება დანარჩენი კლუბების მიმართ? მარტო დინამოში რომ იყოს ეს გამართული სტრუქტურა ჩვენ ამითი კარგი მაინც არაფერი არ მოვა ზოგადად. თვითონ დინამოსთვის არის ცუდი, იმიტომ რომ კონკურენტი არ ყავს. რეალურად ეხლაც არ ყავს კონკურენტი და ამას კიდე პლუს რომ მოუმატოთ ამ ამბავი და დინამო რომ ავიღონ მაგალითად სიტყვაზე ბუნდესლიგის რომელიმე საშუალო დონის კლუბს და თავისი მენეჯმენტი. აი ამაზე წარმოგიდგენი რა მოხდება? ამაზე პირველად ხომ არ ვსაუბრობთ. რატომ ვერ ეყრება ამ ყველაფერს საფუძველი შეგიძლიათ მითხრათ ან სად არის გეგმა? ხედავთ თუ არა ამ გეგმას საერთოდ ქართულ ფეხბურთში, როგორ უნდა განვითარდეს ის? არ არის პრობლემა თუ კი საზოგადოებას კარგად აუხსნით, გულშემატკივარს, რომელიც სულ მოგებას ითხოვს სხვა შორის. კარგად აუხსნით, რომ ჩვენ რაღაც დრო გვჭირდება იმისთვის, რომ ეტაპობრივად განვითარდეს ფეხბურთი. ამას ფიქრობ, ჩემი აზრია სუბიექტური, გაიგებს საზოგადოება, მაგრამ სად არის ამ გეგმას ხედავ? მე ეთანხმები ვახო იმაში, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაცია არ არის ისეთ დონეზე ფეხბურთის ოჯახიდან, ასე ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი ეს საუბარი იყოს მიყვანილი ისე მაყურებამდე და გულშემატკივრამდე, რომ მათ სწორად გაიგონ რა ხდება ქართულ ფეხბურთში. აი ახლა თუნდაც დინამოზე ვეთანხმები სანდროს რაც უნდა გამართულია და ყველაფერი იდეალურად თუ არ იქნა 3-4 ესეთივე გამართული გუნდი, ხო? საქართველოში ეს კონკურენცია თუ არ იქნა, იმის ზრდა აღარ მიმდინარეობს, იმიტომ რომ შეუძლებელია ესე ხდება ყველა ქვეყანაში. და რაც შეეხება სწორ ახსნას, აი მაგალითად რამე ქალაქში შექმნიან გუნდს და კი არ არის იმაზე გათვლა საქართველოს რომელიმე რეგიონში, რომ მოდი ეხა შევქმნით გუნდი, ხო? ნელ-ნელა ჩვენ აქ ჩემპიონატში დიდი მიზნები კი ნუ გვექნება, მაგრამ სამაგიეროდ აი ამ გუნდის ფონზე რაღაც ახალგაზრდებს ჩაუყაროთ საფუძველი, რომ ეს მოწვეული ფეხბურთელები თუ ამ ეტაპზე ლიგაში ადგილს გვინარჩუნებენ, მოხდეს დროული ჩანაცვლება ადგილობრივი კადრებით პლუს დამატებული 1-2 ფეხბურთელით. იქვე მიდის როგორი ისა ვიცით ყველამ, ხო? დღესვე უნდა შევკრიბოთ ისეთი გუნდი, რომ გავიდეს ევროთასებზე. რატომ ხდება ეს, რომ აი მაგაშიდიან ინვესტიციას და გეგმებს არ დებენ? კეთხვი რატო ხდება? იმიტომ რომ აქამდე სულ ესე იყო, ვიღაც გამგებლის სიმპათიაზე ფეხბურთისადმი იყო დამოკიდებული, ის გამგებელიც მუდმივი არ არის, ხო? სანამ ეს გამგებელი არის და სანამ მე ვარ დირექტორი სიტყვაზე, მოდი ახლა ამ 6 თვეში დავხარჯავ ამ ფულს, გავალ ევროთასებზე, წავალ პაესტკაში, ჩავატარებ შეკრებას, წავიყვან ბიძაშვილებს და მამიდაშვილებს ვიცე-პრეზიდენტებად და სანამ არის ვჭამოთ, მოდი და მე ახლა 6 თვეში დაიშლება ეს გუნდი, წავალ ყველა სადღაც ის გამგებელი შეიძლება აღარ გადამიხდიან ფულს და ამასობაში იმ რეგიონს ფეხბურთი აღარ დარჩა. მესმის დრო იწურება, სანდრო, თუ დაამატებ რამეს, სად არის აქ, რამ უნდა მისცეს ბიძგი, რომ ეს ბატონო აუცილებლად ეს მდგომარეობა შეიცვალოს, ხო? რაღაცა ამას ხომ ბიძგი უნდა მისცეს. ბიძგი უნდა მისცეს პირველ რიგში სწორმა დაგეგმვამ და განათლებული ხალხის უფრო მეტი განათლებული, მე არ ვიზახ რომ საერთოდ არ არის, უფრო მეტი განათლებული ხალხის არსებობა, რომ მე არჩევანი, რომელსაც გუნდის გაკეთება მინდა, არჩევანი მქონდეს წვრთნელი 3 ადამიანი არსებობდეს და ვირჩევდე.
იქ მენეჯმენტი კლუბის, ხო, რამდენიმე ადამიანი არსებობდეს და ვირჩევდე, ხო? და მე შესაბამისად მაგრამ ვინ უნდა მოუწევს? აი ჩეხურას მაგალითია ბერიკა შოკაკიშვილი მშვენივრად მოერგო, სათანადო განათლებაც მიიღო და ამ გუნდით რაღაცას აღწევს. აი ასეთ ვისურვებდი მე რომ სხვადასხვა რეგიონებშიც ასე კარგად იყოს აწყობილი. აი ბიზნესმენმა გადაწყვიტოს რომ მე მინდა გავაკეთო კარგი კლუბი და მე არ მინდა ის აი ლევანი რასაც ამბობდა რომ აი 6 თვეში რაღაცა მოვახერხო. გრძელვადიანი გეგმა მაქვს. მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ამაში მარტო ფეხბურთში არა ყველა ბიზნესში საქართველოში ხვალვე უნდა მოგება ხალხს შენ ხო ეს გასაგებია მაგრამ ამ შემთხვევაში რადგან ფეხბურთი გვაქვს ფართო დიაპაზონზე გაცაუბრა ამ შემთხვევაში რადგან ფეხბურთზე გვაქვს საუბარი ხო ფეხბურთიც გრძელვადიანი პროექტია ხო გრძელვადიანი პროექტია და ამაში გრძელვადიანი პროექტია რაც ქარხანა დაუშვათ სიტყვაზე და ამაში კიდე რაც სუპერმარკეტი რაც სუპერმარკეტი ხო ეს ხო 2x2-4-ია ხო უბრალოდ უნდა გაიზარდოს ვიღაცა ეს უნდა გახდეს მიმზიდველი და ფაქტია რომ არ ხდება მიმზიდველი ხო თუკი ბორისოვოში გახდა მიმზიდველი მომგებიანი წარმატებული და 5 სეზონიდან 3ჯერ ბორისოვო სადაც სანდროცარი მე ვიცი ნამყოფი და არის რა ვიცი პატარა სოფელია რა სტადიონი ბაზრობაზე და ეს გუნდი 5-დან 3ჯერ გადის ესე იგი სწორი მუშაობით და არ არის სავალდებულო 50 მილიონების ხარჯვა დამიჯერეთ სწორი მუშაობით აგერ ლესტერმა დაგვანახა შეიძლება მოუგო ფულის ტომრები კრუიფმა თქვა მოედანზე არ გამოდიან მოედანზე გამოდიან ფეხბურთელი კი ბატონო ვასრულებ ჩვენ და რაღაცის თმაქს მე მინდოდა რომ კლუბის ხელმძღვანელობის სახელით მადლობა მე თქვა ყველა გულშემატკივრისთვის იმ აუტანელ წვიმაში რომ არც ერთმა არ დატოვა იმ ანგარიშზეც კი სტადიონი აი ეს არის ქართული ფეხბურთის რესურსი ხალხს უყვარს ფეხბურთი იდგა დინამოს ბოლო წუთამდე გაყვირო და მცირე პრობლემები შეიქმნა შესვლის დროს ტურნიკეტები იყო დაკეტილი და მე მინდა საზოგადოება მიცოდეს რომ ეს დინამოს მხრიდან არ მომხდარა ეს იყო სამართალდამცავების მიერ უსაფრთხოების ზონით რომ ყველა ტურნიკეტი არ ჩართულიყო და გაითიშა ამის გამო კლუბი უხდის ბოდიშ გულშემატკივრებს ის დისკომფორტი რომ შეიქმნა და მადლობა კიდევ ერთხელ და ქართულ ფეხბურთს გადაარჩეს აი ეს ხასიათი რომ აი ეს 20,000 30,000 მოვა და არ გაებუტება თავის გუნდს დინამოს ჩეხურას გორის დილას და ასე შემდეგ მადლობთ თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის ლევან სალუქვაძე და სანდრო ცნობილაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები და ვიდრე გადაცემას დავასრულებთ რა თქმა უნდა ბიზნეს კონტრაქტის ანონსი უნდა წარმოგიდგინოთ ელენე კვანჭილაშვილი გვეტყვის სტუმრებისა და თემების შესახებ გამარჯობა ვარქომ რამდენიმე თემას გავშლით დღეს ბიზნეს კონტრაქტში ერთი დაინტერესებს ძირითადად ბიზნესს რადგან თბილისის მერია აპირებს სწორედ კერძო სექტორში შესთავაზოს განვითარებისთვის ის ტერიტორიები რომლებიც თბილისის რკინიგზის გადატანის შედეგად გამოთავისუფლდება მეორე თემა ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულია ამ მრჩევლისთვის დღეს ეს არის ჯანდაცვა ვისაუბრებთ და განვიხილავთ ინიციატივას რომლის მიხედვითაც ჯანდაცვის წილი საშემოსავლო გადასახადში შეიძლება განისაზღვროს რა შეიძლება ეს ნიშნავდეს მომხმარებლისთვის და სამედიცინო პერსონალისთვის ამის გარკვევას და ახსნას შევეცდებით დღეს აქ ამ სტუდიაში სულ რამდენიმე წუთში შევხვდებით ერთმანეთს უკვე პირდაპირ ეთერში წარმატებულ ეთერს გისურვებ ელენე მე კი გემშვიდობებით 16 საათამდე დროებით